მოკლედ მოვიდა დრო, რომ წავიდეთ ექიმთან და გავიგოთ სქესი. იმედი მაქვს გავიგებთ. ნუ ხო არის რაღაცა მომენტები, რომ არ ჩანს იმალება და რაღაცაზე შემდეგ. ჩუმად იმიტომ ვლაპარაკობ, რომ იოანია სახლში. და მე ნინოს ვუთხარი, რომ ანუ რო დაინახა, რომ სამსახურში მივდივარ მეთქი, ვთქვი, დღეს ზოგადად არ ვმუშაობ. ვმუშაობ, მაგრამ გუშინ ვიმუშავე, დღეს შეიძლება და დამესვენ. ხო და რო დაინახა, რომ ვემზადებოდი ისე, როგორც ახლა ჩვეულებრივ მივიდივარ ხოლმე სამსახურში, რა ვიქ ხან ვიკრემებით ხან რაღაცა და ვცდილობ ძალიან ისეთი დასწველი არ ჩავიცვო, რაც შეიძლება გამიფუჭდეს. ხო და რაღაცა ისეთი რო ჩავიცვი გასასვლელები და არა ყოველდღიური, ეგრეთ წოდებული, ნინომ ეჭვის თვალით შემომხედა და მეთქი მაგნოლიაში უნდა წავიდეთ, მეთქი მერე რომ ნათლობის ტორტი იქ უნდა ავაწყოთ, თქვა, ანუ ყოფილა ხოლმე შემთხვევები რა, რომ ადგილზე მე გვაქვს ის ყვავილებია თუ რა არის და იქვე ვაწყობთ ხოლმე რა, ანუ გამზადებული არ მიგვაქვს. ძალიან მალე დაიჯერა. ხო და ეხლა უნდა გავიპარო და წავიდე. ხო. გეგმა რა არის? ჯერ მივდივარ პირდაპირ მანდ ევექსში 23 წუთია, უცბად თქვა და წავიდეთ. პირველ რიგში მივდივარ ეხოსკოპიაზე. მე თქვენ გითხარით, რომ ფურცელს წამოვიღებ მეთქი და რაღაცა და არ მინდა ფურცელი წინ და უკან ვატარო და ესე, ამიტომ სქესის თაობაზე ექიმს ვეტყვი, რომ მეთქი მე არ მინდა, ანუ არ თქვა, როდესაც ეხოსკოპიას მოვჩები, დავარეკინებ ნინოსთან. ტორტი ყველაფერი გამზადებულია, ანუ არც მე არ მეცოდინება, თვითონ ექიმს დავარეკინებ და ეტყვის, მე გარეთ გამოვალ. გეგმა ეგეთი, არ ვიცი ხა რო წახვალ, როგორ რამე თუ შეიცვლება, გეგმას თუ ასწდება რამე. მაგის მერე უნდა მივხედო ფეხს, არ ვიცი როგორ და რამდენი ხანი დავყოფს ავადმყოფოში, რა იქნება მომისა. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, ცოტა მოღრუბლული ამინდია, მაგრამ იმედი მაქვს არ იწვიმებს, არ ვიცი რატო ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ სიონში ჩავიდე, სიონის ტაძარში. ამიტომ წავიღებთ თავსაფარს. ის ქაღალდი, რაც უნდა, რითიც უნდა მივიდე იქ, მაქვს ადგილზე. თანხა ჩავიდე, პირადობა ჩავიდე, მეტრომანი ჩავიდე, ყველაფერი მზად მაქვს და შეგვიძლია გავიდეთ ეხლა. 24 წუთია. აი 61-ია ეს. ვიდეოც დაიდო დილისა და წავედით. ეხლა რას ვფიქრობ, იცი, ეს ხო არ წავიღო თქო სატენი? პრინციპში შეიძლება იქ იმაში, რა ქვია, მოსაცდელში ძალიან ადვილად დავყენე. ასე რომ ვბრძანდეთ და წავბრძანდეთ. ხო, დღეს უნდა ვიყიდო იოანეს ბოლოზარის საროჭკაც, რაც მთავარია, ეგეც არ უნდა დავავიწყდეს. წავედით ხალხო. აბა, წევედით. რომელი საათია? 25 წუთი ახლა გამოვიდა მარშრუტკა. იმედია ძალიან გიჟივით არ გამოვიყურებით ყველა ფეხით. და წავედით. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ წვიმს. ნაწვიმი არის, მაგრამ აბა ვნახოთ. ცოტა ჟინჟღლავს, ამიტომ ცოტა ჩქარა ვიაროთ. ფეხი მომყვევა ჯერჯერობით. გაიქცეთ გოგოებო. აი ხედავ საროჭკებს. ისე რომ რაღაცას ვიყიდი. თითქმის ადგილზე ვარ. ხარხნო, არის რომელი საათი 1:04:20 თუ არ ვცდები. დილის 10 საათიდან ვარ აქ. ხო და სხვაგანაც უნდა წავსული, არა, უფრო სწორად ფეხზეც ხო უნდა მოვსულიყავ, ჯერ ამას ვიტყვი, იმიტომ რომ არ მინდა რომ ამ ვიდეოში ფეხზე ვილაპარაკო. ხო და ანუ ეს ქალბატონი არაა რა, ვისთანაც მე უნდა მივსულიყავი, მომავალ კვირიდან არისო და მეთქი კაი, სადაც ამდენი რა. და ჩავეწერე ორშაბათს დილით. ორშაბათს დილით მოვალ ექიმთან. და ანუ ფეხის ამბებს გავარკვევ მომავალ კვირას. რო იცოდე ჩანთაში რა მაქვს და ერთსული მაქვს ვნახო. მაგრამ რამე წყნარ, ნეიტრალურ ადგილს ვიპოვი. იქ დავსხდეთ და ერთი-ორი სიტყვით ვთქვათ. ჯერ მაგრამ შეერე ხა საჭმელად მივდივარ. ხო და აი რო შევჭამ. ნახოთ რადგან ექიმთან ვერ შეველი. მეთქი გადავალ ისა იქნებ მოვახერხო და სიონში ჩავიდე. რამე ნეიტრალური ადგილს ვიპოვი და იქ გეჭორავები. აქ ხმაურია. გული მიცემს. სულ შემთხვევით დავინახე. საროჭკები და ბარემ სანამ საჭმელად. აჩხუბებთან ხო. ხო და ვიყიდოთ საროჭკა, რაღაც გააჩნია და მერე სადმე დავსვდით. აქ, აი აქ მეტროს პირდაპირ ღირს 25 ლარები საროჭკები და შეიძლება გაძვირდესო და ვისაც გინდათ. სად არის იგი დაიჭირეთ. ბევრნაირი აქვს. დიდი ზომაც მინდოდა ერთი გიოსთვის, მაგრამ ვერ ვნახე. წავედით. აი მე არ ვიცი ამაზე ნეიტრალური ამ ადგილს სად ვიპოვი, მაგრამ კაი, წაუნეიტრალურე რა. ესე იგი, ეხა შევჭამე თავისუფლებაზე ვარ, რომ მინდა რომ ის რაც ვთქვი დილას, ის გავაკეთო და არ წავიდე ისე. მიუხედავად იმისა, მოკლედ ორშაბათ დღეს ხო უნდა წამოვიდე და შეიძლება რომ ორშაბათს წავსულიყავი და რაღაცა, მაგრამ მოდი რადგან აღარც წვიმს და არაფერი და მაქვს დრო წავიდეთ სიონში. ეხა პატარათი მოგიყვებით რა როგორანაირად და დაურეკავ ნინოს. ესე იგი, რომ შეველი ეხოსკოპიაზე ვუთხარი, რომ მეთქი სქესი არ ვიცი თქო. და არავითარ შემთხვევაში არ მითხრათ მეთქი რა და ან დაგარეკინებთ მეთქი მეგობართან რომ უთხრათ, ან არ გინდაო დარეკო ფურცელს გაგატანო. ეხა თან გულში ვფიქრობ. ფურცელს კი გამატან, მაგრამ რავი აბა. ხო და ნუ კაი თქო რა, ანუ აღარ ესავქენი რა, მომერიდა რომ არა დარეკენ, დაგარეკინებ და რაღაც. ხო და მაიშე როგორც გამაფრთხილე ხო იცი მონიტორს არ შეხედო, ანუ ვერ შევხედავდი ისეთ გამონიტორი და არ ვუყურებდი ცოცხალი თავი. თუმცა აქ ტელეფონში მაქვს გადაღებული ვიდეოს სახით, ანუ ეხოსკოპიის დროს, მაგრამ არ მინახია ხა ხო დამეფიცება შულებრივ, აი არ მინახია და არც ვნახავ. სანამ არ გავიგებ. და ნუ ეხა თქვენ უკვე ალბათ ჩაგისვავთ ბოლოში, იმიტომ რომ ეს ვიდეო იქნება ისე, რომ ბოლოში უკვე თქვენც გაიგებთ. ხო და ნუ კაი, ამ ქალმა დამიწერა. შეკრა ესე გარშემო იმ სტეპლერით და ის ფურცელი რაც მომცადა ექიმთან უნდა მიმეტანა. ანუ ამაზე ვუთხარი რა, რომ ამაში სქესი ხო არ წერია მეთქი რა, რაც ექიმს უნდა მივცე და მერე ის ფურცელი ჩემია და არაო, მან და არ წერიაო. ხო და ანუ კაი მეთქო და ანუ დავიწყე ამ ფურცელის გადაკეთვა და თვალში მომხვდა რომ სქესი ბედრობითი. აუ ეხა ჩემთვის ჩუმათავაა და მეშლება ნერვები რომ ანუ რატომ ითხრა ამ ქალმა რომ არ წერიაო, რატომ მომაკვრევინა თვალი მეთქი, ანუ განა ის რომ ან სიტყვაზე ვაიმე და უი როგორ შეიძლება და არა. ხო და ესა მეშლებოდა ნერვები და ჩემს ვამბობდი რომ ხა მაგრათა ვცებ ამას მეთქი და რატო ჩამარხე და კაი მეთქი ეხა კი ისე მივიტან მეთქი რომ ვითომ არ ვიცი, მაგრამ ხო ვიცი მეთქი და იგი არ მინდოდა და თურმე ჩემი სქესის წერი. ან ბავშვის კი არა, ჩემი სქესის წერი, ანუ მანანამ სახელი გვარი სქესი. მე კი არ დავაკვირდი, ისე ვიყავი ნერვებისაგან რომ გამიხარდა, რომ თვალი მოკარ ჩემს ქენს და არა ბავშვის ქენს. აქვე მინდა ვთქვა, რომ თანათან დავრეკოთ, აქვე მინდა ვთქვა, რომ იმიტომ კი არა, რომ ვაიმე ან ერთი ის ქესის წარმომადგენელი უნდა იყოს და ან მეორე და ან ერთი არ მინდა და მეორე არა, სულელია. უბრალოდ მთელი ამდენი ხნის მანძილზე, მთელი სისხლით და ხორცით მგონია, რომ იყო მყარი ბიჭი. ხო და ეხა დაურეკავ ნინოს და ჯერ განახებთ რა როგორ არის შეფუთული ეს. ხო და მოიცა მომენტი გითხრათ ეხა ყველაზე მაგარი. იქედან რომ გამოველი ეს ხო გინეკოლოგს უნდა მიუტანო ეს ფურცელი რა და ამასთანაც დავამოწმე თიასთან, რომ მეთქი აქ ხო არ წერია თუ ეს ქესი? არაო, არაო და აქ არ წერია, მაგრამ შენ ფურცელი გექნე, მეთქი მაგ. მე არ მითხრა მეთქი, მომეცი გახსნიო და ისე ვისე დაგისტეპლერებ ხო და ამასობაში თან ხსნის და თან მეკითხება რომ ანუ სახლში ვის რა უნდაო და რაღაცა. რა ვიცი მეთქი ახლა კონკრეტულად ეს არ ვიცი მეთქი, მაგრამ აი მე მეთქი მთელი ცხოვრება რაღაცა. მთელი ამდენი ხნის მანძილზე მეთქი აი გონია რა, აი ხო იცი შეგინდა რომ გძნობ რაღაცას, ხო ყოფილ ხართ ეგე რა და ესე ხო გახსნა წარბი ასწია, გაეღიმა, ჩაეღიმა, მეორე წარბი ასწია. მე ეცინებოდა, მერე კრავდა თანა რა, დამცინოდა რაღაცებზე და მე ვთქვა ეხა ძალიან ინტრიგულად იქცევით მეთქი ეხა თქვენ რა. როგორ გავქაჩავ მეთქი ეხა მაგას რო არ ავნახავ და ისევ სიცილი დაიწყო და აი ხათმა. ეს ერთი პარტია არის, რომ თვითონ გახსნა ექიმა და შემიკრა ახლიდან ამაში დევს ფურცელი. ეხა მე უნდა დაურეკო ნინოს. და როგორ უნდა ვანახო არ ვიცი. აი აქვე რო ხალხმაც არ დაინახოს. ამას შევინახა უბრალოდ სამას. ესე იგი ხო მოგწერე და ვერ ნახე. სადა ხარ სამსახურში? კი. როგორ დასმოქი ქაღალდი მოკიდა? ერთს ვერ მაქვს ნახო ქალოდად ვეღარ ავძე. მოკლედ. აბა ისა არ ვიცი. მარტო ვარ იმაში თავისუფლებაზე მასა დავარ. ეხა მისმინე. ანუ სად მე ღმერთო ჩემო, სად ახარ მომხედე ჯერ მე განებით ყველაფერს. აქა ვარ. ეხა ეს ისე უნდა გავხსნა. მე არ ვნახო, შენ დანახო. არ მოვიხედები. აქ რო ხარ, მაშინ გახსნი. არა, ჯერ არ მოვდივარ. აბა? არ გიყურებ უცოდე. ხმა გაუთიშე, მან არ იყვირონ. არა, ვერ ახედავენ ჯერ. აი მე მართლა არ მოვიხედები რა, აი ოღონდ შენ უნდა მითხრა ამოვატრიალო თუ რა ვქნა. ხსნი და მითხარი, ჩანს? კიდია შეგუთი, ეს რა, ეს სურათია? არა ვნახავ. სურათია. ჩანს სახელი, რა არის? ამოვატრიალე. ესე? კიდე. როგორ კიდე, ესე? აი ეგრე. ნახევსო, დავკვეცო? ხო, დაკეცე და გადააგდე. და იცა სურათი არ გადამეგდოს ქალო. ხო და გამზადე. როგორ უნდა მომთა შენ გონია ვიცი? როგორც შენ გინდა. რა უნდა გავაკეთო? რამენაირად დამალე, როგორ უნდა მოვთა ეგ დარტიო. всё, წავედი ახლა. აბა შენ იცი. ლაშამ თუ დაგირეკა, არანაირი თანხი სანაც რო არ დათანხმდე გამჟღავნებას. არა, ხსენია. ყველაფერი მაგრად არის. გაიხარე ნინო, გაიხარე. აბა წავედი. ფურცელი ჩავიდე? ჩავდე ხო? არ ვნახავ ხალხო, შანსი არ არის, უბრალოდ ვინახავ სამახსოვრო. წავედით ახლა ჩქარი ნაბიჯით, ფეხი მტკივა, არა მტკივა, საერთოდ არ ვიყურებ, მტკივა, მაგრამ არა მტკივა. არ ვიმჩნევთ მაგას, ძალიან მთელი გულით მინდა რომ სიონის ტაძარში წავიდე და ეხა ფეხი ჩქარი ტემპით გავუყვევთ გზა. იცი რამდენი ხანია რაც აქეთ არ ყოფილვარ და ვფიქრობდი ხა მეთქი სწორად მივალ ხო და კაი რა. თავისუფლებიდან სიონის ტაძარს როგორ უნდა მიაგნო. რო სწავლობდი, მაშინ ხშირად დავდიოდი ხოლმე აქ. მოვედი. მამდეო და აღდგომა ორ კვირაშია აღდგომა. არ ვიცი ამ ყვავილს რა ქვია, მაგრამ საფლავზე მომცეს. ამას შევინახე. და ღვინო და პური. ამას ბავშვებს წაუღებ. სადღაცა სალფეტკი უნდა მქონდეს. ეხლა შეგვიძლია სახლში წავიდეთ. ასე. წავიდეთ ახლა. მას ჩავდებ. და ისე მეტროსაკენ ჰერი. აი ასე. გახსოვთ რომ ვთქვი, რომ დიდი სიამოვნებით მეთქი შევინახავდი მე პატრიარქის საფლავიდან აღებულ ვარდის ფურცელს თქო. ხო და იქ სტიქაროსნები თვითონ არიგებდნენ ამას. სუნი აქ ძალიან მძაფრი და ძალიან სასიამოვნო. ამას შევინახავ. Всё. ეხა მივდივარ სახლში. სადაც ისე მივალ რომ ვითომ და სამსახურიდან ადრე მომივიდა მისვლა და მერე მე და ლაშა მოვიტანთ უკვე გამზადებულ ტორტს. აი ასე. ან თვითონ ნინოს ვეტყვი, ანუ როგორ მოხერხდება ჯერ სახლამდე მივიდე. ან თვითონ ნინო ამომიყოლებს. აბა დროებით. ვერც კი წარმოიდგენ ჩანთაში რომ მიდევს ახლა სქესი და რო არ ვიღებ. რამხელა ნებისყოფა მქონია ხალხო, ვერც კი წარმოვიდგენდი. წავედით ახლა. კარგად აბა. დროებით იმ მომენტამდე. თავარი. ღმერთმა სულ ასეთი გახარებულები გამყოფოთ, როგორც დღეს ამ წამს მე ვარ. ყველა, აბსოლუტურად ყველა ასეთი სიხარული გქონოდეთ ყველას. წავედით ამოსატანად. ვანოს უნდა უღუდა ხო და მამაოს. წვენი გააქვთ? აჰა. ჰა? მე ნახე გეხედე. არა. ხო არ მაწყობ ნინო. ზალა. და ერთი ვნახო რა. რომ უნდა ნახო? ნანახი არ არის? ვარ ვაიმე ვერა. არა, მე გოგო ჩვენ ცოდა. ისე ჯერ დაგეწოს. ისე ჯერ დაგეწოს. ხო და არ ვიცი მეცოდი. როდის იყო? სერიოზულად უკვე? როდის იყავი? არ ვიცი მოგი. ვიცოდი. ტელეფონს არ ჩამოვიფარო. მოდი რა. მოდი. როდის იყავით ქვექიმთან? წე დღესა. ონ. იმიტომ რომ დედა შენ სადაა, დედა შენ სადაო? იმაზე ამბობდი შენ? ტორტი უნდა ავაწყოთ. შენ აქ რა ვქმათ? მოდით გახსენით. არა, ერთი წამი. მე გახსნი, არა, ერთი მე წამი. გახსნი. მოდი. იქიდან არ ჩამოიფარო. მე და შენ რა ივანე. იქიდან. მოიცა. მოდი აქ ნინო, შენ აქ მოდი. ეს უნდა გახსნა? მოიცა ერთი წამი. მოიცა. მაცადე ჯერ აქ. გახსნა. ეს უნდა გახსნა? აი ეს გახსენით, ხო? მოიცა. ნინო. ივანე. გოგოა. ბიჭიო. ბარბარე. ჰა, თქვი. ანუ ბიჭი, ბიჭი, გოგო, ბიჭი და ნუ მე ხო სულ ბიჭი მგონია. აბა. რა ვქმათ? მოდით გახსენით. არა, ერთი წამი. ჰა? არა, დავპარი. შევხვევია კიდე. ნახე რა გოზიზღარია, რით ვაფშე არ გა. რა ხერა გააკეთა? მე მგონი არ შეიძლება. რა უღიერებოდა? ბაბიბი. აბა, თავო, თავო. თამუნად უთხარი. ო, ო. ო.